Ce înțineze să egi să obret? Sacme moții cultas, mehut hetauze. Nu ți-o dar arăta mehut hetauze, dar n-ați scris ta, amitom, mehut hetauze, dar arăta tu să obret, imaze, ehla, harșe, ce de bi, mes cam o tau, pe să egi pe tapir. Ai mehut hetauze, razbi cu eba, ehla, moții cultas, sacme ebis. Მეოთხე თავი მთავრდება იმით, რომ აღწერილია პირველ ქრისტიანთა ცხოვრების წესი. Ანუ რა იყო ეს ცხოვრების წესი? Არავინ ამბობდაო თავისას, თავისათო. Ანუ ყველაფერი საერთო ჰქონდათო, თუ ვინმეს რამე ჰქონდა, შეძლებული იყო, მიდიოდა, გაყიდიდა და მოჰქონდა მოციქულთა ფეხთით აწყობდა. Მოციქულები უნაწილებდნენ, ვისაც რა საჭიროება ჰქონდა. აი ესეთი ერთწლოვანი იყო ეს პირველი მოციქულების ცხოვრება. Და ყველა აკეთებდა ამას ნებაყოფლობით, ესე იგი. Აი შემდეგ პეტრე მოციქულის სიტყვებიდან გამოჩნდება, რომ ეს ყველაფერი იყო ნებაყოფლობით. Რამე სავალდებულო წესი კი არისო, რომ ყველა წასულიყო და თუ ვინმეს რამე ქონდა გაეყიდა და მოეტანა. Არა, ეს ნებაყოფლობითი იყო. Ოღონდ ისინი ყველა ამას აკეთებდა. Იმდენად, ესე იგი, სიყვარული და ერთწლოვნება სუფევდა. Და ბოლოს წერია მეოთხე თავის ბოლოს, რომ იყო ერთი ადამიანი, რომელსაც იოსები ერქვა და მოციქულებმა ბარნაბა დაარქვეს. ბარნაბა ითარგმნება როგორც ძე ნუგეშინის ცემისა. Და მოციქულებმა ბარნაბა დაარქვეს. Და რა გააკეთა ახლა ამ კაცმა? წავიდა, გაყიდა თავისი დაბა და მოიტანა და დააწყო მოციქულთა ფეხთით. Და მეხუთე თავი რითი იწყება? Იყო ასევე ერთი ოჯახი, რომელსაც კაცს ერქვა ანანია და ცოლს საფირა. საფირა ასედაც არის ხოლმე მოხსენიებული და მათაც მოკლედ გაყიდეს თავისი აგარაკი თუ სახლი. ახლა მაგაზია ზუსტად აი ნახეთ. კაცი ვინმე იყო სახელით ანანია სახელით საფირის თანა ცოლისა მისისა. განყიდა დაბაი და გამოახვა სასკიდლისა მისგან. Ანუ გაყიდა თავისი დაბა, მაგრამ გამოაკლო იმას, რაც საფასური იყო ამ სახლისა და ასე მოიტანა მოციქულთა მოციქულებთან. უწყოდა ესე ცოლმანცა მისმან, ანუ მისმა ცოლმაც იცოდა ეს ამბავი. Და მოვიდნენ და პეტრე მოციქული ეკითხება მას, რომ ანანია, რაისათვის აღავსო გული შენი ეშმაკმა ცრუება სულისა წმინდისა? Ანუ რატო აღავსო ეშმაკმა შენი სული, რომ სული წმინდა მოგეტყუებინათ? Და გამოხვებად სასყიდლისა მის დაბისასა. Ანუ არა, იყო რა შენი იყო და გან რა იყიდე ხელმწიფებასავე შენსა იყოა? Ანუ რაც იყო, განა შენი არ იყო და შენს ხელმწიფების ქვეშ არ იყო, შენ არ მიიღებდი ამ გადაწყვეტილებას, გინდა მოიტანდი, გინდა არ მოიტანდი. Აი აქედან ჩანს, რომ ეს რაღაც სავალდებულო წესი კი არისო, არავე დაბას ნებაყოფლობით აკეთებდა და რატო გააკეთეთო ეს? ნახეთ, აქ განმარტებლების სამ ცოდვას ხედავენ. ერთი ის, რომ ეს იყო ანგარება. ანგარება, რომ იმ გაყიდულიდან თავისთვის რაღაც მოაკლეს. მეორე ეს იყო შეგნებული სიცრუე. Რო აი წინასწარ განზრახული ჰქონდათ, რომ ეს ტყუილი უნდა ეთქვათ. Და მესამე ეს იყო პირმოთნეობა. Ანუ აქ რა იგულისხმება, რომ როგორც აი წინაზე რო ვთქვით, ბარნაბა იყო, რომელმაც გაყიდა თავისი აგარაკი და ეს მოიტანა მთლიანად და შემოსწირა, ამათაც უნდათ, რომ ის ესე იგი პატივი ჰქონოდათ ხალხში, რომ აი ამანაც ესე გააკეთა. ოღონდ ბოლომდე ვერ გააკეთეს ეს. Მათ შეეძლოთ, რომ თუნდაც ნახევარი თავისთვის დაეტოვებინათ, ნახევარი მოეტანათ. ოღონ ამათ უნდოდათ, რომ ისე ჩათვლილიყო, რომ თითქოს სრულად მოეტანეს. აი თითქოს ესე უნდა წარმოჩენილიყო რა. აი რასაც არაკეთებს ადამიანი, რასაც არ იმსახურებს იმ პატივს, არა, რისთვისაც არ უნდა რომ შრომა გასწიოს, ის პატივი უნდა რომ დაიმსახუროს. აი ამაშია ეს მესამე დანაშაული და თანაც კიდე რას ხედავენ იცით? Sectantebi ამბობენ ხოლმე ასეთ რამეს, რომ სული წმინდაო ჯერ ერთი არ არის პიროვნებაო და მეორეც არ არის ღმერთიო. Და აი ამ ეხლა პეტრე მოციქულის სიტყვებით დასტურდება, რომ სული წმინდა არის პიროვნება და სული წმინდა არის ღმერთი.
Ai să-i dai chance. Magali tătă obnevaro. Rătu aghau sau eșmac ma otcani guli orom. Zeci solit mi da maget cu ebinat. Tu pironi baerai rogorunda muatco. Pironi ba. Da amitom șegitzlea is muatco. Da. Mere obnevaro. Tcano iar etru etu adamianso. Arame dgmertso. Dacă jerco obnevaro tcano solit mi da muatco. Mere obnevaro tcano adamians iar etru etu. Aramid gmertset zruet. Da am dros, iahet, da vitarca esne sitko aniese ananias ro gaigone es sitkvebi. Da etsa da suli tsarhdes. Ikve da etsa da gardaitsval. Nekhlam qvela sheeshinda, ai shishi da etsa qovelta, romelta esma es. Ai rato mokhta ekhla, rato moitsia am adamianze es sasjeli. Kho ai ragatsa Titko zaliam katsria, ra es tasjeri, magram nakhit ra khteba, ak khteba akhali aghtmis eklesiis chamoqalibeba. Da ar sheidzleba ro es seni moedos mtel sxeus eklesiis sxeus, anu arastori ghtisxakhureba, arastori mortsmneoba ar sheidzleba ro tavshive ese igi gavrtseldes es seni da Am telis cauli da azi anos. Am ito mesti dample. Am scheu seclesi zertobas. Unda motzil de stauidan. Iste rogort sa imagalitat si dare barogava petot. Pirali adamian ebi. Ho ai abeli da caen. Matat muscar pliro șestires. Icat zgmerti ambobsro caen ma arast orat șestir. Ehlavin si mismeri arast orat șestiraus. Ugulot șestiraus se zerelet. Cano cu el a zis că era un bob sucogmert. Magram inspirul i-a dat fixirar. Es arastori. Radamion mai ești odes rar. Istoric tu s-a xureba rarar. Şem de grădisat ițcaba. Ai satave obzevam bob. Xoiesc at sobrio bita sat scrisia. Echlat zeli aht mi se clasiaro ițcaba. Acrahteba. Tcani citro. Şabat idre ico mati sucme. Da. Mosem. Moaqani na da. Cuit chaakoli na is adamiani vin şabat dres. Șeșa s-a groiut. Ratoga, că te-ai hlasit cu ertim, hrioșe, că dau si sa stechea. Magram, es arună garcele boli costrebs, gadae de voda, es seni, es dampali, națili, muașora. Roa, es ar garcele boli. Aca se grie, ahali, ah, mi se clesie, itzke bada, es ananias, magalitis, hrioșe, arună gadae de smocleta. Ajamitom, es gdeba ertim, hrioșe. Șesașine blata, mă urim hriu, șesagone blata, da mi-a nebisaros, sau m-au luat titon gabtkilde. Da, ahdges, ceabukni, da, șemo se sigi, da, gani gesta, da, ples, nu, ca i coanesta, da, gzales. Da, i covitar samisa, oden, jamisa, da, oneba. Nu, gaui, da, samisa, ati, da, șemo, da, misi, meohle, sapira. Da, acela arcians care gat magram motocicul, să spun da, eu ne acropiri așa când marta ușor, motocicul ma petre mot, sal că gai cu ana iso. Rom, este igi armori de vod aghi are ba amis. Acela ic, este rogor chans, este tip tip tăcure bis dros mohta, așa, așa când marta ba să ambo benda. Iki dan sal că gai cu ana, da sal că ec itche ba acela motocicul petre rom. Mit harme, uk etu esodenis gang ideni tabai igi. Martul am de nedgat ide, to, anu am să cit că vai mitoro, mașii sinanule agdras, ro ismaiz gadarces. Holoman rkoa he ego denis, kio ego, mag de nedgat ide. Rkoa mas petre, raisa tu is esret sheit ko enit ko en ganstat susa uplisas. Anu rato muat ca to shet kule ba oru uplisuli kamoket sadat. Anu ak nahetai, Am cinaima și se egi coci să rogan cu nas, mi dai o neocropire am fost. Acum prometi să sta uli agasul lau pe tremuț culmă. Imitoro, mati da parul lui picrebi gamu așcara. Vișe udzile roz gahaketos, tu ara sulit mindas. Anuara, aha, esera perhni damfle, ta krisa șeni satanic artaze dat gana da gangi gonșența. Anu, gana, șeni kmris, damarhul ta pehebiok, arep și ard gana, da, șen sar gagitane, no, am se uvne o petre muțcul. Imitoro, isk iar am hilev data o ismeoglis, aram dis etahme vod. Tat cu arud digio, magdenet ga ugidet. Da, daeca da mehseu, da, daeca mehseu lat pehta tana mista, da sulnic arhtes, da șeuide, ceabuknegi, da poesigi, momkdari, da ganihes, da, Dafles kmrisa misi satana.
ისიც გაიყვანეს ამ ჩაბუკებმა და ისიც დამარხეს. Da, იყო შიში დიდი ყოველსა მასზე და კრებულსა და ყოველთა რომელთა ესმა ესე. Აქ სხვათაშორის პირველად იხსენიება სიტყვა კრებული, ანუ ეკლესია, კრებული, მორწმუნეთა კრებული, რომელსაც ეკლესია ეწოდება. Ხო, და აი დიდი შიში ჰქონდათ ყველას, ვინც გაიგო ეს ამბავი. Და სწორედ ამიტომაც მოხდა ეს მათი სასჯელი, მათი დასჯა, ამიტომ მოხდა და წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ვინცო პეტრე მოციქულზე ამბობსო, რომ აი სასტიკად მოექცაო, რომ დასაჯაო, ფრთხილად იყოსო, რომ პეტრე მოციქულთან ერთად სულიწმინდაც არ განეკითხოს, იმიტომ რომ ეს სულიწმინდის მიერ მოხდა. აი ამ ადამიანებზე რომ ეს სასჯელი მოიწია. Ну, ამის შემდეგ არის უკვე რომ მოციქულთა ხელით დიდი სასწაულები ხდება და ჩვენ ამაზე წინაზე ვისაუბრეთ წინსწრებით, რომ იქ სინედრიონის წინაშე წარადგინეს, შემდეგ გამალიელმა უთხრა, რომ არ დასაჯოთო ეგენიო, თუ ადამიანურია ეგ საქმეო, თვითონ დაიშლება, თუ ღვთისგან არისო, მაშინ ჩვენ ვერაფერს ვერ უზავთ და ესე იგი ღვთის ბრძოლები გამოვჩნდებით. აიც გახსოვთ ალბათ ეს წინაზე ვისაუბრეთ და მეექვსე თავი უკვე ეხება რას. აქ არის საუბარი, ესე იგი დიაკონთა ინსტიტუტის ჩამოყალიბებაზე. Ანუ აქ რა ხდება, რომ როდესაც გამრავლდა რიცხვი მორწმუნეთა, შემდეგ წერია, რომ დრტვინვა იყო ბერძენთა ებრაელთა მიმართ. Ანუ ბერძნების დრტვინ, ბერძნები შფოთავდნენ, დრტვინავდნენ ებრაელების მიმართ, იმიტომ რომ მათი ქრივების მომსახურება რაღაც უგულებელ ყოფილის ჩებოდა. Და ახლა აქ ბერძნებში ვინი გულისხმებიან, იცით? აი ბერძნებში ერთი მხრივ გულისხმებიან წარმართულ ქვეყნებში მცხოვრები იუდეველები. Ანუ ის ებრაელები, რომლებიც წარმართულ ქვეყნებში ცხოვრობენ და ახლა ბიზანტიაში ეს და რომაში გავრცელებული იყო ბერძნული ენა და ამ ენაზე მეტყვერებდნენ, ოღონ ებრაელები იყვნენ და იუდეველები. Და მეორე მხრივ იგულისხმებიან ის წარმართები, რომლებსაც მიღებული ჰქონდათ იუდეველთა სარწმუნოება. Და ებრაელებში იგულისხმებიან უკვე პალესტინაში მცხოვრები ებრაელები, რომლებიც რჯულით იუდეველები იყო. Და ეხლა რა ხდება? აი ჩვენ ხო ვთქვით, რომ ესე იგი მოციქულები უნაწილებდნენ ყველას, ვისაც რა ჭირდებოდა. Და აქ ჩანს, რომ ბერძენთა ქრივებს ეთყობა რაღაც ნაკლულევანება ჰქონდათ ამ მხრივ და რაღაც უკმაყოფილება იყო. Და ოღონდ ეს უკმაყოფილება რამ გამოიწვია, იცით? არა მათ მიმართ სიყვარულობამ, არამედ მოწაფეთა რიცხვი რომ გამრავლდა, ვეღარ აუდიოდნენ ეს მოციქულები. ვეღარ აუდიოდნენ, რომ ყველას მოსახურებოდნენ და შემდეგ მიიღეს ასეთი ბრძნული გადაწყვეტილება. აი ადგა, როგორც ეს ყოველთვის ხდებოდა ხოლმე, რომ ესე იგი მოციქული პეტრე ყველას სახელით ლაპარაკობდა იქ მოწაფეებისა და მან თქვა ასეთი რამ: არა სათნოაშ ჩვენ და დატევებაი სიტყვისა მრთისაი და მსახურებაი ტაბლებსა. ნახეთ, ახლა ძალიან საინტერესო რამეს ამბობს ეკლესიის მოღვაწეობის მთავარი მიზანი რა. არ არისო სათნო, რომ ღვთის სიტყვის ქადაგება დაუტევოთო და სუფრებს მოემსახუროთ. ანუ ახლა ეს სოციალური მსახურება მნიშვნელოვანია, ხო, გაჭირებულებზე ზრუნვა და რაღაცა, მაგრამ არ არისო სწორიო, რომ ის თავარი დაუტევოთო, ანუ ღვთის სიტყვის ქადაგებაო და ტაბლებს მოემსახუროთ. ანუ პირველი ის არის, მაგრამ არც ამის დატოვება არ შეიძლება, არც გლახაკების მომსახურება არ შეიძლება და ნახეთ რა გააკეთეს. ეხლაო გამოირჩიეთო შვიდი ადამიანი სავსეო სულიწმინდითა და სიბრძნითო და ისინი დაადგინეს მერე დიაკონებად. დიაკონი ბერძნულად მსახურს ნიშნავს. ანუ ამითი რა გააკეთეს, რომ თვითონ ღვთის სიტყვა რო ექადაგათ და ამავე დროს არც გლახაკთა მსახურება დარჩენილიყო უგულებელ ყოფილი, ამიტომ თვითონ ამ ხალხს უთხრეს, რომ თქვენ გამოირჩიეთ შვიდი ადამიანი, აი ასეთი და ასეთი, სულიწმინდით სავსე, სიბრძნით სავსე და ისეთი, რომ თქვენთვისაც სათნო იყოს, იმიტომ რომ მათ მიანდეს ამორჩევა და მათაც ამოარჩიეს. და ამ ჩამოთვლილ, ესე იგი მოციქულებიდან, უკვე დიაკვნებიდან სახელები არც ერთი არ ჩანს, რომ არის ებრაული. ყველა არის თითქმის ბერძნული. აი შეიძლება
სამი მაინცა, სტეფანე, ნიკოლაოსი და ფილიპე. ესენი არიან ელინები. ხო, ნუ ახლა ამათგან მთავარი იყო სტეფანე. Მაინც აი პირველობდა მათ შორის, მან უფრო მეტი მადლი მიიღო, როგორცაც ჩანს ღვთისაგან და სწორედ მასზეა უფრო მეტი დაწერილი. Და შემდეგ წერია, რომ აი ამ როდესაც ეს საქმე მოაგვარეს უკვე, აღორძინდებოდა ღვთის სიტყვა. ანუ აქ ნახეთ რა ხდება, აი გლახაკებისადმი სწორი დამოკიდებულებით უკვე ღვთის სიტყვას მრავლდება და იმდენად მრავლდება, რომ იუდეველთა სასულიერო პირებიც კი გადმოვიდნენ ქრისტიანობას. აი ანუ ნახეთ ახლა როგორ არის. ერთი მხრივ რომ ღვთის სიტყვა არ უნდა დაუტევოს და პირველი ეს არის, ეკლესიამ ეს უნდა გააკეთოს, მაგრამ მეორე მხრივ გლახაკების მიმართ მზრუნველობით ღვთის სიტყვა უფრო ძლიერად მოქმედებს. ამიტომაც აი წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ყველაზე დიდი მოწყალება არის ქადაგება და ყველაზე დიდი ქადაგება არის მოწყალება. ნახეთ რას ამბობს. ახლა დღეს მაგალითად აი ну моди жерамазе вкат ეს ბარემ აი ამ სტეფანე პირველ მოწამე იყო, რომელიც ესე იგი რომელსაც შემდეგ ედავებოდნენ, რომ თითქოს მან მოსეს რჯული, თითქოს ქრისტეზე ამბობდა, რომ მოსეს რჯული უნდა შეცვალოს და ღმერთზე თითქოს აუგითქვა, ამას ცილსაც წამებენ. ამას შემდეგ გადავალ და ვიტყვით, მაგრამ აქ ერთი რამე მინდა ვთქვა. აი როდესაც საუბარია იმაზე, რომ ну ეკლესია თითქოს რატო არ ეხმარებიან გაჭირებულებს, რატო არ არის. აი აქედან ძალიან კარგად ჩანს, რომ ეკლესიის მთავარი ფუნქცია ის არის, რომ ადამიანს ღვთის რჯული ასწავლოს, ღვთის სიტყვა უქადაგოს, ასწავლოს მაცხოვნებელი გზა, მაგრამ არ დატოვოს არც მათი სოციალური მომსახურება გვერდით. თვითონ მაცხოვარიც ნახე როგორ აკეთებდა. ჯერ უქადაგებდა ღვთის სიტყვას, მერე მათ სნეულ ადამიანებს განკურნავდა და ბოლოს დააპურებდა. ანუ არც ამას არ დატოვებდა, მაგრამ პირველი ღვთის სიტყვის ქადაგებით იწყებდა. ხო და აქაც ესეა. ეკლესიის მთავარი მიზანი და ფუნქცია არის, რომ ადამიანს სულიერი სარგებელი მოუტანოს, მაგრამ არც ხორციელი არ დატოვოს. ეხლა ნახეთ, აი როდესაც ამ მხრივ რაღაცა განკითხვა არის ხოლმე, უამრავი ესე იგი თავშესაფარი და უპოვართა სასადილო არის, რომელსაც ეკლესია სრულად უანგაროდ აკეთებს ამას. მაგრამ ახლა ნახეთ რა ხდება. ეკლესიისთვის არ არის დამახასიათებელი ის, რომ აი მაგალითად ვიღაცას 2 კილო ფქვილი მიუტანოს და თან ფოტოაპარატი მიიყოლოს, რომ აი ნახე დააჭერინოს ხელში და გადაუღოს სურათი, აი რა გავაკეთე და გამოფინოს ახლა და იმასთან ერთად ვიღაცამ სელფი გადაიღოს და რომ მერე აი ხალხმა დაინახოს. ეკლესიის ბუნებისთვის ეს არ არის დამახასიათებელი. ამიტომაც მორწმუნე ადამიანი ფიქრობს, ანუ ეს კრებული, ეკლესია მორწმუნეთა კრებული ფიქრობს, რომ ესე იგი აღასრულოს უფლისმცნება, რომელიც ამბობს, რომ მარჯვენა, რასაც გააკეთებ, შენი მარჯვენა არ უნდა იცოდეს მარცხენა, ჩუმად უნდა გააკეთო. ახლა წმინდა ნიკოლოზი ხო არ გამოსულა და თვითონ ხო არ უთქავს, რომ აი ამა და ამ ადამიანს ასე და ასე დავეხმარე, ისიც აი ჩუმად აკეთებდა, მაგრამ ღმერთმა ეს ჩუმად გაკეთებული არ დატოვა დაფარულში. და მორწმუნე ადამიანი ასე აკეთებს სიკეთეს და თუ არა ჩანს, ამიტომ არა ჩანს მისი გაკეთებული სიკეთე, განა იმიტომ, რომ არ აკეთებს. არა, ეს ამაზრზენია, რომ აი ადამიანს დაეხმარო, შეურაცხყოფელი ადამიანისთვის, რომ დაეხმარო და მეორე უცბად გამოფინო ის, რომ აი ჩავედით, ასე გავაკეთეთ, ასე დაეხმარეთ, ესე იგი, რა, მაგარი ჯობია საერთოდ არ გააკეთო. იმიტომ რომ ამას გაჭირებულის ნუგეშისთვის კი არ აკეთებ, არამედ აკეთებ, რომ შენ გამოჩნდე. თორე იმ გაჭირებულისთვის შეურაცხყოფელია. მოდი ახლა გაჭირებულის თვალით შევხედოთ. ვიღაცა მოვიდა, დაგეხმარა და გადაიღო ვიდეოები, სურათები, იმიტომ რომ იგი ატვირთოს და თვითონ თავი იქოს და ეს ხო შეურაცხყოფილი რჩება მერე ამით. თუ ეხმარები, უნდა ჩუმად დაეხმარო. და ეკლესიაც ახლა რამდენი უპოვართა სასადილოა, იქ რომ მიდიან, რა რაკნან ახლა ეს თებშებთან ერთად სურათები უღონ, რომ
ai nașer ogor gamocoi beto amas coarga a câte tipsese crebuli, morțum ne ta crebuli. Amitom ați zigat zigat cebi sau cât amisi sababi, es mizeziere sababi, ro titi gai firon de tavisi. Asegi uțmin duri score ba amiti gata faron. Ho magram. Ce nu uiți o detro. Asegi ramdeni tazar și ramdeni gaci rebuli midis. Da, ramdeni istis nu geșia, asegi. Magram, ești cu la peri, are șans. Uamravi Adamiani, ase, ti romelic, tadzre bidan, tadzre btan, arsebul, se igi upovarta sa sadilo bidan, zalendid nuges sileps. Magram, ești cu la peri, are șans. Da. Merti tavis droze gamua șans. Merti tavis droze gamua șans. Da. Vigața ik tadjildo deba, am muckale vizgamo, da. Vigața sik șerțueba. E vizgamo ro. Arastorat, ucureb, da, cu el apes. Aisham, mogle test, Stepane, diaconi, espiral moț amia, da, ama și șemdec, daturile bitari, acțerili, misie, se egiți ameba, misie saubari, am udeul leptanda, udeul tau leptanda, imasta. Aisham, moțiculeb, srace, heba, Filip, ezeți, tot, metia, natcoa, misa, cu moțicul tași. Nicolaus Rache Heba, Esiho Antiochi Danda, Rogorț Chans, Es Ganut Gamere am Tsmenas. Taus Nicolae, ta eresi Chamua Kaliba, Esuke Chans, Gamut Hadebist Ignida. Dana Chenevik ideva in Ahetrazeriem. Timona, Iho Arabeci Episcopos. Esiho Stepane, Filipe, Nicolozit Imona, Prohoroni, Armena. Da, Nicanor. Așa că Timona e cu episcoposul arabeci, da, moț ame obrivat ahesrul. Prohoron e cu ger moț ape Petre Moțiculi, sada Petre Moțiculi, că s-a mozdat și cel și moț ame obrivat ahesrul, da, și am de gicol moț ape, da, Ioane Hutismetcoelis, așa că maharebeli. Da, și moț ame obrivat ahesrul la Antiochiaș. Nu, armena zeceria romes, moțicule, ma dactales, rogor ceas, alba tauisi, sigdilit, gardaițul. Da, este diacone biaseve, kada gebnek ideț, matim sahurebat, arihom holod, tablebisan, suprebismul sahureb, aram, disini kada gebnet ideț, ideț, da. Filipe, diacon zenat, cam e roman, indoeli, sacurisi, anu etiopieli, sacurisi, monatlak ideț. Nu, piroli romelic, etiopidan, moide, da, moekca cristianobaz. Hai, șem de grațărie. Echla, saubari emazero, rogor, edavebian, Stepane, pirol diakons, da, rodisat și skadagevs. Hai, moide, libirt imelebim, vinskit hulops, minacelis, nisnahal, libirt imelebim, quirinelebim, aleksandrielebim, Aziele, vinarian eseni. Eseni arian, palestinis, garetum, schorebi, adamiane, romlepsat, scoelas, tauisi sinagoga, nu tauisi sacrebuluag, se sacrebeliac, Ierusalimș. Scoelas, tauisi se sacrebeliac. Es libertinele, viarian, romidan, gantauisu plebuli, adamiane, romlepsat, manom de monobași, unde șem de gantauisu plebuli. Aleksandriele, egiptele, viarian, zogim, siria, zielia, zogim, ili ki idan ari da ase shemde. Da ese ni edavebian Moses tan dakavshirebit da gmertan dakavshirebit ro titkoso iso gmobso gmerts. Da ambobso ro ieso am rjul shetsliso da am adgilso gahanadgurebs, anu Ierusalimis tadzarze laparaki. Ai eset zime braldebebs uqeneben da es tavi amitis cheba da meshvide tavshi uke ari aghtserili rogo rukadageb Stepane პირველ დიაკონი პირველ მოწამე როგორ უკადაგებს რომ ესე იგი როგორ შეიცვლება ეს რჯული და როგორ არ არის ღმერთი დამკვიდრებული მხოლოდ იერუსალიმის ტაძარში ესე იგი და რო ღმერთი ყველგან არის და შემდეგ ხარის მისი მოწამეობრივი აღსასრული რომელზეც ჩვენ უკვე შემდეგზე ვისაუბრებთ ესე იგი ეს ძალიან მოკლედ აი ამ დღევანდელი საკითხავის შესახებ. Ახლა ჩვენ შეგვიძლია ერთი ორი შეკითხვაც დავიკითხოთ და ამით დავამთავროთ დღეს ცოტა ადრე მოგიწევს რა დავამთავროთ. პირველი, როგორ მოვიშალოთ უინტერესობა და როგორ დავინტერესდეთ რელიგიით?
და როგორ მოვიშალოთ სიზარმაცე რელიგიის მიმართ, რომ არ დაგვეზაროს. Რა ვიცი, ადამიანს ან სწამს, ან არასწამს. ადამიანმა ალბათ უნდა იფიქროს თავის გარდაცვალებაზე. ყველაზე მეტად უნდა იფიქროს თავის გარდაცვალებაზე. Რა იქნება გარდაცვალების შემდეგ? Რელიგია რა არის? რელიგია ღმერთთან ურთიერთობაა, ესე იგი. Რელიგია არის ღმერთთან ურთიერთობის ფორმა, ესე იგი. ხო და თუ ადამიანი ხშირად იფიქრებს თავის გარდაცვალებაზე, ამა შეიძლება ბევრი სარგებელი მოუტანოს. Და ის სიზარმაცეც აღარ იყოს. შეიძლება რაღაცა გეზარება, მარა აი ვიღაცას რო ნახავ, მაგალითად აი ხა თამარი გარდაიცვალა, ხო, ეხა გადმოასვენებენ ტაძარში. ტკივილებით გარდაიცვალა. აი ჩვენ თვალწინ იყო ამ დღეების წინ და დღეს აღარ არის მაგალითად. Რა მოხდა, სად არის ახლა მისი სული, ხო? ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს ცოცხალია მისი სული. Რა მოელის დაუშვათ, აი ღმერთი ხო სამართლიანია. Რა მოელის იმ ადამიანს, რომელიც ასე ტკივილებით გარდაიცვალა, რომელიც ესე იგი ბოლომდე აღსარებას ამბობდა, ეზიარებოდა, ნანობდა თავის წოდებს და ბოლომდე სიკეთეს აკეთებდა, ესე იგი აი თვითონ ხო იწვა უკვე, აღარ მოძრაობდა, მაგრამ იმ ბავშთა სახლებს მაინც ეხმარებოდა, მოჰქონდათ მასთან ეს ტანისამოსი, ის უგზავნიდა იქ და ბოლომდე ესე იგი სიკეთეს აკეთებდა და ბოლომდე საკუთარ წოდებს ნანობდა. აი ეს ესე გარდაიცვალა. Ვიღაცა შეიძლება ისე გარდაიცვალოს, რომ ბოლომდე ცოდებს ჩადიოდა, ესე იგი და არაფერსაც არ ნანობდა. Და ღმერთი ხო სამართლიანი ახლა. ორივეს გარდაცვალების შემდეგ ორივე ერთნაირად იქნება, ხო? ვერ იქნება ესეთი რამე რა. ამიტომ აი ჩვენ ამაზე უნდა დავფიქრდეთ. სხვათაშორის ამაზე ფიქრმა დიდი სარგებელი მოუტანა წმინდა სილოან ათონელს. მასაც ჰქონდა დიდი ცოდვა ჩადენილი, მის ცხოვრებაში არის აღწერილი და შემდეგ, როდესაც სადღაც კაფეში თუ სადღაც ისხნენ, მოკლედ ის გონებით უკვე იქ აღარ იყო. გონებით ის იყო ათონის თაზე. ჯერ კიდე ახალგაზრდა ჩვეულებრივ თავის აი მეგობრებთან ერთად და რო შეეკითხნენ, რაზე ფიქრობო? მე ვფიქრობო იმაზე, რომ აი ახლა იქ ათონის თაზე, მე კარგა ხნის წინ მაქ წაკითხული, ზუსტად შეიძლება ვერ გითხრათ, აი ათონის თაზე რამდენი ადამიანი ასე მოღვაწეობით ცხოვრობს, მღვიძარებს, იკლებს რაღაცა საკვებს და მოღვაწეობაშია, შრომობს და მე კიდე აქვა ესე ცხოვრობო და როგორი იქნებაო ჩვენი გარდაცვალებაო, ჩვენი ღვთისწინაშე წარდგომა? ნახეთ, აი ამაზე ფიქრობს ახალგაზრდა კაცი და მერე მიდის თვითონაც ათონის თაზე და ძალიან დიდი მოღვაწე ხდება, იმიტომ რომ აი ღმერთი სიყვარულით უდგება ადამიანს. მერე რა როა, რაღაცა ცოდვებია. თუ ადამიანი იფიქრებს ამაზე, თვითონ მოუნდება და იფიქრებს იმაზე, რომ ღმერთი რამდენ რამეს პატიობს ადამიანს. აი ღმერთი ხო, ხა შეიძლება ცოტა უცნაური ნათქვამი ვარ, ღმერთი უსამართლოდ კი არ ექცევა ადამიანს, მაგრამ აი სამართლიანებაზე აღმატებულად ექცევა, სიყვარულით ექცევა. ერთ-ერთ დიდ მოძღვარს იოსე ბატოპედელს, აი ახლა კითხულობ ამ წიგნს, საოცარი წიგნი, ხშირად ატარებდა ხოლმე საუბრებს სხვადასხვა ადგილზე, თვითონ იქ საბერძნეთში ჩამოდიოდა, ათონელი მამა არის, წმინდა იოსები სიხასტის სულიერი შვილია და ერთხელ მკითხესო ღვთის სამართლიანობაზე და მე უთხარიო, რომ მე მაგის შესახებ არაფერი არ ვიცი. ხო და გაკვირებულები მიყურებდნენ, როგორ არის, ახლა პატარაობიდან ბავშვი იყო ჯერ კიდე, რომ უფლის გამოცხადება ჰქონდა და წავიდა მოკლედ ჯერ სტავროვუნის მონასტერში, თვითონ კვიპროსზე და მერე ათონზე და პატარაობიდან სულ მონასტერში ცხოვრობს და მკითხესო ღვთის სამართლიანობაზე, სამართალზე და მე უთხარიო, მე მაგისი არაფერი არ ვიცი და გაკვირებულები მიყურებდნენ და მე უთხარიო, რომ მე ვერაფერს ვერ ვასრულებ ღვთის ცნებას, ღვთის ნათქვამსო და ღმერთიო, მე სამართლიანად არასდროს არ მომქცევიო, მე ღვთის მოწყალების სფეროში ვარო, იმიტომ რომ ღმერთი რო სამართლიანად მომექცესო, მე აღარ ვიქნებიო და მე ჯერე არ ვიცი რა არის, იმიტომ რომ ღმერთი სულ მოწყალებით მექცევა და განა თითოეული ადამიანი რო დაფიქდეს, ღმერთი ყველას მოწყალებით არ გვექცევა.
Da, ai Amazon, ai picros, adamiana, da. Ai zagarik nebame, agar da izare, psalbat, rau, sa e umet, nu gușelos, pelas, pelas, gezare. Ubrau, ce-am tavis, când vei rut cu debit, rog, gezare, da, ta zgor, gamartele, vei studze, mitori, ce-am gezare. Ai patara, bauș, ce uzli, arot, cos. Me mezareba, me meșinia, me daușa tai șemșul, da. Isi cucă, pat, zogi patara cucă, ima să tco patara obidanu dațamuli bunebag, da ima și ceans come, a tau i smartle bis nici nebimare. Patara supra uadul de ba amist cumaro, ima să ena neba daușa, ima șeșin, da, ta e zara, da, se șembe. Tidi uca vegaram bopsanos. Tidi uca tausi martlos. Are da, ce beuri rame gwezareba, ese e magram problema, ese chiar e gwezareba. Sa supeu lițata izulebis, dar romel man aizulos, man mita so sigi. Ai mezareba da ușa troviluț. Mai a uca ți-o doa și chiar au, ai tu mezareba da ar gawak etep, ai e sare uca ți-o. Tu mezareba da gawak etep, es uca matlie. Mitor mecea mitau iu aizule. Tu mena neba, dar gawak etepe studia, tu mena neba mara mai ce-am tăuz tăuat zalep, dar gawak etepe bine, fai mă uite, hau tu flianat miuțeam tu ragăță. Ești lucră cargi. Asta rău mai sizar mă ces, da de biti ti se ba isa acru, tu gezare ba da mai înzga ac etepe, upro didi madle ik neba. Și-am de ghiase te șec itua, ram de nime, situa o Gibriano Vazeț. Gibriano Vazeț. Ai, Gibrit ga ketebuli kargi sakme me jer ar minakhia ese. Gachnia kidev ise Gibreb. To eshmakebs e Gibrebi es kargia. Ro sitsmindit ginda itskhoro. Magram to adamianebs e Gibrebi, she Gibri uke ar varga. Ai magalitat amas tinat kitkholobde kha bavshebsats davitsqa maqola, mara vegar gavagzeli. Eseti patara Signia, mekhalakidan shenkhalakisken. Ik aris ro ese igi shenkhalakshi, anu shenkhalaki nishnavs ro adamianebi marto sakutar tavze ki ar pikroben, svebzets pikroben da. Ik ase tamashoben ese igi. Ro tamashoben, mati tamashis ese igi mizani gamarjoba ki ar ari. Mati tamashis mizani ari gartoba. Khoda. Ak mekhalakshi kidev ik tu ar aghiares ro shen pirveli kharde vigatsam tu ar gaimarjva da ar shiakes ise tamashat aratulien adamianits ese ese igi uke ro ejibrebi vigatsas uke ar aris tsore adamiani sxvas ki ar unda ejibrebodes ai sxvaze kargat ki ar unda lotsulobdes taushat sxvaze kargat ki ar unda marxulobdes aramed ise unda lotsulobdes da marxulobdes taushat da moqalebas aketebdes როგორც მისი სულისთვის იქნება მაცხოვრებელი. თორე მე რაში მარგებს? შეიძლება ვიღაცა შევეჯიბრო და მასზე კარგად გავაკეთო ეს, მაგრამ ეს ჩემი სულისთვის არ იყოს საკმარისი. ხო. ასე რომ აი ჯიბრით გაკეთებული არ ვარგა. ადამიანი უნდა ეძებდეს ღვთის ნებას, რომ ღვთის ნება აღასრულოს. მაგრამ ჩვენ ვეძებთ საკუთარ ნებას და ამ ნებაზე ნებას რომ მოვარგოთ ღვთის ნება ესე იგი ეს არასწორი ადამიანმა უნდა ღვთის ნება გამოიძიოს და რაში ჩანს ხოლმე რომ არასწორია ეს თვითონ ადამიანი ვერ არის მშვიდად ვერ არის აი რაღაცა გინდა გააკეთო და თან ეს რაც გინდა რომ გააკეთო გინდა რომ თანახმა იყოს ღმერთი ესე იგი რა აი ვცდილობ აქედან იქიდან მაგრამ შიგნიდან გძნობ რომ ვერ ახარ კარგად რაღაც ვერ არის აი ერთი სიმი ვერ უკრავს კარგად სინდისი გამხილებს. მაგრამ თუ ადამიანი ცდილობს რომ ისე გააკეთოს როგორც ღმერთს უნდა და ეძებოს ღვთისნება რა თავის ცხოვრებაში ეს იქნება მშვიდად. იმიტომ რომ ღმერთი მას ხელს მოუმართოს. ღვთისმოყვარეთ და ყოველივე განემარჯვების კეთილად. აი ღმერთმა მოგანიჭოს ჩვენ ძალა რომ ერთმანეთის ჯიბრით კი არ ვაკეთოთ რაღაც. არამედ ჩვენი სული საცხოვრებლად ვაკეთოთ თუ რაიმე გაკეთება და ღვთის მადლიერები და ღვთის დიდებით ვაკეთოთ. კარგი. მოდი დღეს ამით დავამთავროთ.